საიფასო მაყურებლებო, ეთერში ესალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია კომპანია DMS-ის დამფუძნებელი და მოწვეული ლექტორი მარიამ მაისურაძე. გადაცემის მთავარი თემა, ძირითადი თემა ჩვენი დღევანდელი გადაცემის არის საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ, რომელიც ელოდება, ესე ვთქვათ, არჩევნებს, საპარლამენტო არჩევნებს, რადგან საპარლამენტო არჩევნებში თუ კი ქართული ოცნება მიიღებს საკონსტიტუციო უმრავლესობას, ასეთ შემთხვევაში უკვე ეს კანონი აისახება კონსტიტუციაში და შესაბამისად კონსტიტუციურად იქნება გარანტირებული საქართველოში LGBT პროპაგანდის აკრძალვის კანონი. რამდენად დგას დღეს ამ პრობლემის წინაშე საქართველო და რამდენად არის ამ კანონთან კავშირში ის ტრაგედია, რომელიც გასულ კვირას საქართველოში მოხდა. გულისხმობ ტრანსგენდერი ქალის მკვლელობის საქმეს, როდესაც გერმანელმა დეპუტატმა მიხაილ როთმა პირდაპირ დაწერა სტატუსი სოციალურ ქსელში, რომ ეს კანონი საქართველოს პარლამენტმა მიიღო, ძალიან სამარცხვინო კანონი LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ, რასაც ერთ დღეში მოყვა შედეგი. კესარია აბრამიძის მკვლელობა. ეს მკვლელობა ძალიან ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებმა, ასევე საზოგადოებისთვის ცნობილმა ადამიანებმა, ეგრეთ წოდებულმა ელიტამ, მოდი ასე შეიძლება ამას ვუწოდოთ, პირდაპირ დააკავშირეს მკვლელობა კანონთან, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა და ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში ტრანსგენდერები დიდი ხანი ვერ ცოცხლობენ, იმიტომ რომ ხელისუფლება იღებს კანონს, რომელიც გძალავს მის უფლებებს და ერთგვარად წარმოჩნდა ისე, რომ თითქოს საქართველო ჩვენ ვართ ჰომოფობიური ერი. აი ამ თემაზე გავშვით მარიამთან ერთად. იდენტობის პოლიტიკა, ეს არის მარიამის ძალიან საყვარელი თემა, რომელზეც მარიამი მუშაობს წლებია. მარიამ, მოგესალმები, მადლობა ზუსტად სტუდიაში მოგზანებისთვის. მადლობა გიხდით მოწვევის. სანამ უშუალოდ კანონზე გადავალთ მარიამ, მე მინდა ესეთი რამ გითხრათ. დავიწყო ჩვენი საუბარი მამა თეიმურაზი, ეს არის ძალიან ახალგაზრდა მოძღვარი, რომელიც სულ რამოდენიმე ხნის წინ, დაახლოებით ერთი წუთის წინ, შეიძლება ცოტა მეტი, გარდაიცვალა. მას აქვს ძალიან ლამაზი სიტყვა, ფრაზა ნათქვა მინდა, სწორედ ამ ფრაზით მინდა შენთან საუბარი დავიწყო. ყველა ცოდვა, ყველა ცოდვილია, მათ შორის ძალიან ბევრი წმინდანიც ცოდვილია, თავად ამბობს ამას, მაგრამ მთავარი ის არის, რომ საკუთარ თავში ცოდვის მართლება არ დაიწყოს ადამიანმა. დღეს ჩვენ გვაქვს ვითარება ისეთი, თუნდაც აი ეს ბოლო შემთხვევა, ეს როდესაც საუბარი ამ მკვლელობაზე, არის ადამიანების კატეგორია, რომელიც აი ამ ცოდვას, რომელსაც ჩადის, ამ ცოდვის გამართლებით ცდილ, ამ ცოდვას ცდილობს, რომ გაამართლოს. როგორ ხსნით თქვენ ამ ყველაფერს, მარიამ? როგორ ფიქრობთ თქვენ იმას, რომ რამდენად არის ეს პრობლემა, რომ ცოდვა ერთია, მაგრამ ცოდვის გამართლება მეორეა? ჩვენ რაც ვნახეთ, ჩვენ რაც ვნახეთ პრინციპში, შეიძლება ითქვას, რომ ამ ცოდვის გამართლება ხდება დღეს, ცოდვის, რომელსაც ჰქვია ეს მამათმაულობა. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. საინტერესო სიტყვებია ნამდვილად, დავეთანხმები იმ თვალსაზრისით, რომ ზოგადად ცოდვას შეიძლება ვუწოდოთ ჩემს ენაზე, ალბათ უარყოფითი მახასიათებლები, რომელსაც ცუდი შედეგები მოაქვს თვითონ ინდივიდუალურად ადამიანისთვის და მისი გარშემოყოფებისთვის. გამართლება ამ მხრივ ნამდვილად არასწორია, იქიდან გამომდინარე, რომ ცვლილებას პოზიტიურს უშლის ხელს იმ შემთხვევაში, როცა ადამიანი ამართლებს თავის უარყოფით მახასიათებლებს. თუმცა გააჩნია, ვინ რას ეძახის ცოდვას ზოგადად, რას ეძახის ცოდვის გამართლებას და რას ეძახის ცოდვის ახსნას. აქედან გამომდინარე, იმდენად სპეციფიური ინტერპრეტაცია შეიძლება თითოეულ ადამიანს ჰქონდეს ცოდვის. აი მაგალითად, თქვენ როგორც ახსენეთ, მამათმაულობა არის ცოდვა ძალიან დიდი ნაწილისთვის საზოგადოების, ასევე საზოგადოების ნაწილი თვლის, რომ მამათმაულობა არ უნდა იყოს მიჩნეული ცოდვად. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სიყვარულის გამოვლენა და მაშასადამე როგორ შეიძლება სიყვარული იყოს ცოდვა და ბოროტება. ამიტომ ვფიქრობ, რომ საზოგადოების დაპირისპირება ამ საკითხში ძირითად ნაწილში გამოწვეულია ზუსტად იმით, ამ აღნიშნულ ერთ კონკრეტულ საკითხს, ვინ თვლის ცოდვად და ვინ არ თვლის ცოდვად.
ამიტომ ამ პასუხისთვის პასუხები ამ კითხვისთვის პასუხებიც ბუნებრივია ინდივიდუალური იქნება და დაპირისპირებული, იმიტომ რომ ერთსა და იმავე საკითხს ადამიანები ზოგადად სხვადასხვანაირად უყურებთ, ხო? კი ბატონო. მარიამ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ მოხდა ამ თემის ასე ღრმად პოლიტიკაში შემოყვანა, რასაც ქვია LGBT პროპაგანდა? ჩვენ რადგან ხელისუფლება მიიღო ის გადაწყვეტილება ამ კანონის, ესე ვთქვათ, ამ პროპაგანდის პროპაგანდას კანონით დაუპირისპირდეს, ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრიათ და თქვენ ხარს უჭერთ იმას, რომ ეს უკვე კანონით იყოს დარეგულირებული, მაგრამ სანამ კანონს შევეხებით, მე მინდა რომ მთლიანად ამოვწუროთ დღეს ეს თემა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, სწორედ არჩევნების მთავარი თემა სწორედ ერთ-ერთი იქნება გენდერის თემა. აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ, რატომ შემოვიდა ეს თემა ასე ღრმად პოლიტიკაში? ეს მხოლოდ საქართველოს არ ეხება, ეს არის გლობალური პრობლემა და თითქმის ყველა პოლიტიკურ ნაწილს, ყველა ქვეყანას შეეხო ეს და ყველა ქვეყნის პოლიტიკაში არის ეს უკვე ღრმად შესული, მათ შორის ჩვენთანაც. როგორ მოხდა ეს და რატომ არის ასე პოპულარული მისი შემოყვანა საქართველოში, რატომ დაუშვეს პოლიტიკაში უფრო სწორედ და რა არის ამის მოტივი და მიზანი? თემის სპეციფიკიდან გამომდინარე შეიძლება რამდენიმე ახსნა ქონდეს და რამდენიმე მიზეზი ამ თემის აქტუალიზებას. ბუნებრივია ჩვენთან აქტუალიზებული იყო დასავლეთის მოთხოვნით, იმიტომ რომ საქართველოში იმდენად მნიშვნელოვანი გამოწვევები არის როგორც სახელმწიფოსთვის, მათ შორის ფიზიკური უსაფრთხოება, ეკონომიკური უსაფრთხოება, პოლიტიკური უსაფრთხოება ამ შემდეგ, რომ ამჟამად არც ერთი ლოგიკით და ადეკვატური მიდგომით არ უნდა გქონდეს ადგილი ჯერჯერობით მსგავსი პრობლემებისთვის. აქედან გამომდინარე დასავლეთის ხელოვნურმა მოთხოვნამ საქართველოს მიმართ, რადგან თვითონ აქვთ მსგავსი პოლიტიკა და თვითონ თვლიან, რომ ეს არის ამოსავალი წერტილი ამჟამად დასავლური პოლიტიკის, იყო მოთხოვნა საქართველოს მიმართ და ამიტომაც იყო საქართველოს აქტუალიზებული ეს. რომ სახელმწიფოში, სადაც ყავს ტოვილები, სადაც ზოგს იმდენად უჭირს, რომ საჭმის ფული არ აქვს და ეკონომიკური უსაფრთხოება და ფიზიკური უსაფრთხოება მუდმივი და ყოველდღიური რისკია შენი სახელმწიფოებრიობისა, ეჭვმეპარება, რომ მსგავსი პატარა პრობლემები ამ შემთხვევაში, რადგან პრობლემებიც და ყველაფერი აბსოლუტურად არის შედარებითი, არსებობს დიდი პრობლემები და არსებობს პატარა პრობლემები, ხო? ინდივიდუალურ შემთხვევაში იგივე, როცა ადამიანს მაგალითად სიცოცხლის ხელყოფის საფრთხე აქვს, ამ შემთხვევაში ვთქვათ, შიმშილი ბევრად უფრო ნაკლებ პრობლემად გვეჩვენება, ვიდრე სიცოცხლის ხელყოფის პრობლემა. ამიტომ საქართველოს გამოწვევებიდან გამომდინარე, ჩვენთან ეს აქტუალური არ უნდა იყოს, გარდა იმ შემთხვევისა, როცა აქტუალიზება ხდება ხელოვნურად. დასავლეთის მხრიდან აქტუალიზებული იყო, იმიტომ რომ მათთვის ეს არის დასავლური პოლიტიკის ამოსავალი წერტილი, იმიტომ რომ ეს საკითხი, რაც არის იდენტობის პოლიტიკა, საკმაოდ სასარგებლოა გარკვეული პოლიტიკური წრეებისთვის. რა მხრივ? იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი პრობლემები და გამოწვევები, რაც ეხება უმცირესობებს, აძლევს პოლიტიკოსებს საშუალებას მოახდინოს კატეგორიზება მოსახლეობის, დაყოფა მათი პატარ-პატარა ჯგუფებად, რომლის ინტერესებიც მერე გინდა არ გინდა ერთმანეთს დაუპირისპირდება, იმიტომ რომ ჯგუფური ფსიქოლოგია არის მსგავსი, რომ როდესაც ჩნდება გარკვეული კატეგორია, გარკვეული ჯგუფის შესაბამისად, ჯგუფური იდენტობა აიზულებს ჯგუფს, იმიტომ რომ მათი ფსიქოლოგია ამოქმედებს, სხვა ჯგუფები აღიქვან როგორც მტრები. არა მხოლოდ დიდ და პატარა ჯგუფებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი, თვითონ პატარა ჯგუფსაც თუ ქვე კატეგორიებად დაყოფთ, რასაც ადგილი ჰქონდა მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, იყო ის, რომ თავიდან გაჩნდა სექსუალური უმცირესობების ჯგუფი, როგორც ჩვენთან. კი ბატონო, და შემდგომში უკვე თვითონ სექსუალური უმცირესობების ჯგუფები, როდესაც დაიყო ქვე კატეგორიად, მათ შორისაც იყო უკვე დაპირისპირება. წესით ხომ დიდი ჩაგრავდა პატარას და აქედან გამომდინარე მათი ინტერესები, როგორც ქვე ჯგუფების წესით საერთოდ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეს უბრალოდ ჯგუფური ფსიქოლოგია ასეთი. რაც უფრო პატარ-პატარა ნაწილებად გაქვს საზოგადოება დაყოფილი, მით უფრო მარტივია მათი ყურადღების გადატანა იმ შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკოსისთვის საჭიროებას მოითხოვს ეს, ბევრად უფრო მარტივი არის მნიშვნელოვანი გამოწვევებიდან ყურადღების გადატანა პატარა არარსებულ გამოწვევებზე და არარსებული გამოწვევების შექმნა იმისთვის, რომ მნიშვნელოვანი საკითხებიდან ყურადღება იქნას გადატანილი. აი ჩვენთან როგორც მოხდა მაგალითად, ხომ ამ შემთხვევაში მოხდა ტრაგედია, რომელიც დაკავშირებული იყო ორი ინდივიდის პირად ცხოვრებასთან, მოხდა ამ ტრაგედიის პოლიტიზირება, გაპიარდა შესაბამისად და რამდენიმე დღე მთელი ყურადღება საზოგადოების, რომელსაც წინ უდგას არჩევნები, გადამწყვეტი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ხვალინდელი ცხოვრების დღის წესრიგს და მათი ცხოვრების ხარისხს გადაუწყვეტთ,
უცებ ამ ყოლაფრიდან ყურადღებას ამოვიდა იქითკენ რომ მოხდა ეს ტრაგედია და რა საბაბი ქონდა ამ ტრაგედიას იყო თუ არა ეს პოლიტიზირებული ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე ზუსტად ეს არის მიზეზი რატომაც არის დასავლეთის დისიდენტობის პოლიტიკა მნიშვნელოვანი პოლიტიკა რომ ეს აძლევს მარტივი პოლიტიკური გავლენების მოხდენის საშუალებას და შესაბამისად პოლიტიკური პროცესების მართვას უფრო მარტივად, იმიტომ რომ ხდება მოსახლეობის პატარ-პატარა ნაწილებად დაყოფა და მათი ყურადღების გადატანა მნიშვნელოვანი ფაქტორები და არა მნიშვნელოვანი საკითხების მიმართ. მარიამ, თქვენი ხა ახსენეთ, რომ მოხდა ამ კლუბის პოლიტიკასთან დაკავშირება. დღემდე ნამდვილად გეთანხმებით, რომ გვაქვს ურთულესი ამოცანა და გარდა იმის არჩევნები, გარდა იმისა, რომ ეს არის ურთულესი არჩევნები, არის უმნიშვნელოვანესი არჩევნები. სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ. და ამ არჩევნებმა უნდა განსაზღვროს, როგორი იქნება ქვეყნის მომავალი. ჩვენ გვექნება მშვიდობა თუ გვექნება ის, რაზეც საუბრობს ხელისუფლება და ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ საომარ მოქმედებაში საქართველოს ჩართვას. ამ ფონზე, როდესაც მოხდა ეს ტრაგედია, დღემდე ნამდვილად მთავარი თემა არის ამ ტრანსგენდერის პოლიტიკის თემა. მაგრამ აი დააკვირდით მეორე მხრივ რა ხდება, მიმღებლობა ხდება მისი საზოგადოებასთან. აი ეს დაუსრულებელი პიარი სოციალურ ქსელში, დაუსრულებელი პიარი მედიაში, საზოგადოების წარმომადგენლების განცხადებები. ერთგვარად ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს უბედურ მკვლელობაც ძალიან ძიმის შემთხვევა, ჩვენ უზიარმე ვიზიარებ ოჯახის ტრაგედიას, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ თქვენ მარიამ, რომ ხდება ამ ტრაგედიის გამოყენება იმისათვის, რომ მოხდეს კიდევ უფრო მეტად ამ ესე ვთქვათ, ჯგუფის პოპულარიზაცია საქართველოში. ნახეთ, როგორ არის ძალიან ლამაზი, ძალიან კეთილი, ეხმარებოდა მეგობრებს, ქონდა ფრთები, დაფრინა, ასე შემდეგ. ანუ ერთგვარად ეს ძალიან თითქოს ის ლამაზად ესმის ყურს, მაგრამ ხდება მისი პოპულარიზაცია. არ ფიქრობთ უფრო ღმად შემოტანა საზოგადოებაში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კანონი? კი ბატონო. არ მგონია უცხო იყოს საზოგადოებისთვის ის ფაქტორი, რომ თუ კი პოლიტიკა სჭირდება ხოლმე ნებისმიერი ტრაგედია იქნება თუ ნებისმიერი კარგი მოვლენა, ყოველთვის არის პიროვნული მიზნებისთვის ან პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებული. ბუნებრივი ეს შემთხვევაც არ არის გამონაკლისი. საქართველოსთვის მითუთეთ ეს. რა თქმა უნდა, თუ თანხმდებით იმაზე, რომ დასავლეთის მიზანი არის საქართველოში პოპულარიზაცია, ბუნებრივია ამ შემთხვევაში გამოიყენებენ მაგისთვის, რომ მოხდეს პოპულარიზაცია. რეალურად ძალიან ხელოვნური არის ეს პიარი იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო პიროვნული ტრაგედია და აქედან გამომდინარე პოლიტიკური კომენტარების მიკერება ამ ყველაფერზე და საქართველოს დასავლური გეზის და ასე შემდეგ არის აბსოლუტურად ხელოვნური საკითხი და ეს ტრაგედია აძლევს საშუალებას ოპოზიციას და დასავლეთის წარმომადგენლებს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დაანახონ საზოგადოებას მათი ანუ დასავლეთის მხარდაჭერა ოპოზიციური პარტიების მიმართ, იმიტომ რომ არჩევნები მოდის და რაც უფრო მეტ კომენტარებს გააკეთებენ იმასთან დაკავშირებით, რომ აი საქართველო ევროპა შორდება და ასე შემდეგ, მით უფრო დიდი იქნება აჟიოტაჟი მოსახლეობაში ამ თვალსაზრისით, შესაბამისად დასავლურ კურსს დაუკავშირებენ მთლიანად ამ პიარს და უკავშირებენ კიდეც იმისთვის, რომ ეს ტრაგედია გამოიყენონ. კავშირშია, მოდით ესეთ გავხსნათ. იმისთვის, რომ ეს პიარი გამოიყენონ წინა საარჩევნო კამპანიისთვის, რამდენად კავშირშია ეს თემა დასავლურ კურსთან და კურსის ცვლილებასთან? არანაირი კავშირში არ არის იქიდან გამომდინარე, რომ ამ ესაკითხი იყო გამოძიებული. მკვლელი არის დაჭერილი, მოხდა ტრაგედია, მაგრამ ეს იყო ტრაგედია, რომელიც უკავშირდება ორი ადამიანის პირად ცხოვრებას. ამაში არაფერი პოლიტიკური არ ყოფილა რეალურად, მათ ძალიან დიდი ხანია უკვე ურთიერთობა ჰქონდათ, რამდენადაც გავიგეთ. აქედან გამომდინარე, ეს იყო ორი ადამიანის პირადი ცხოვრება, რომელიც დამთავრდა ტრაგედიით. არანაირი კავშირი ამას დასავლურ კურსთან არ ქონია. მაგრამ ზოგადად ვგულისხმობ კანონს, რომელიც მიიღო ამ შემთხვევაში ჩვენ რომ ქონოდა. ჩვენ რომ ქონოდა საუბარი იმაზე, რომ დასავლეთი მაგალითად მოითხოვს ჩვენგან უმცირესობების დაცვას. მომხდარიყო ისეთი შემთხვევა, რომ საზოგადოების რაღაცა ჯგუფი დაუპირისპირდა ტრანსგენდერს და მოკლეს ამნიშნით. მაგ შემთხვევაში შეიძლება გვეთქვა, რომ ვთქვათ, რა არიან გარკვეული ჯგუფები, რომლებიც მოძალადეები არიან და ნებისმიერ მოქალაქე და მათ შორის მართველი პარტია გაემიჯნებოდა ამას, მაგრამ ეს არ არის პოლიტიკური საკითხი ამ შემთხვევაში. და არც დასავლურ კურსთან არ აქვს ამას რაიმე კავშირი, არც იმ კანონთან, რომელიც იქნა მიღებული. აქედან გამომდინარე,
რომ მომختارიყო შემთხვევა რომ მიიღეს კანონი რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ჯგუფის ჩამოყალიბებას რომლის მიზანი გახდა ის რომ აეხლა ქუჩაში გავალთ და ყველა ტრანსგენდერს მოუღებთ ბოლოს ამ შემთხვევაში ვიტყოდით რომ ხო კანონი იყო მიზეზი იმისა რომ მაგალითად მსგავსი რაღაცა მოხდა მაინც ვერ დააკავშირებ ესე კონკრეტულად იმიტომ რომ არსებობენ არაადეკვატური ადამიანები უბრალოდ რაღაცამ შეიძლება წახალისოს მათ ქცევა, მაგრამ თუ არ იქნებოდა ეს კონკრეტული შემთხვევა, იქნებოდა რაღაცა სხვა მიზეზი, რაც წახალისებდა მათ ქცევას. დღეს ან ხვალ. აქედან გამომდინარე დასავლურ კურსთან ზოგადად იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისითაც საქართველოს აირჩია დასავლური კურსი, რომ მათ უნდა დათქონოდათ კარგი ეკონომიკური ცხოვრება, კარგი ეკონომიკური და პოლიტიკური გარემო, უსაფრთხოება, ეს იყო მიზეზი, რის გამოც აირჩიეთ დასავლური კურსი. და არა ის იყო მიზეზი, რომ მაქსიმალურად ასოცირებული ყოფილიყავით დასავლეთთან და კოპი-ფეისტი გაგვეკეთებინა ყველაფრის, რასაც დასავლეთში აკეთებენ და თან როდის ავირჩიეთ ეს კურსი და იმის მერე ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა, როგორც დასავლეთში, ასევე დასავლეთის პოლიტიკაში, არ შეიძლება ასე ხისტად ჩვენ ოდესღაც ავირჩიეთ დასავლური კურსი და ამიტომ მიუყვებით ახლა ყველა ცვლილებას, რომელსაც დასავლეთში ახორციელებენ, ჩვენც არ თუ არ ადაპტური, ამაზე უნდა ვიფიქროთ. და დასავლური კურსი კურსი კი არ არის მნიშვნელოვანი, რომ იყოს დასავლური. ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ეკონომიკური და პოლიტიკური კეთილდღეობა. აქედან გამომდინარე, კურსი უნდა იყოს ისეთი, რომელიც ხელს უწყობს ამ ეკონომიკურ და პოლიტიკურ კეთილდღეობას და არა ის, რომ რასაც ახლა დასავლეთში გვეტყვიან, იმას გავაკეთებთ. მე ვიცი, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების მიზანი და მიზეზი ზუსტად ეგ იყო, რომ არ გვინდა და ვიღაცას ეთქვა, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ დღეს და ხვალ. და ჩემთვის განსხვავება არ არის, საით ამ ხრიდან გვეტყვიან ამას, დასავლეთის მხარე იქნება თუ სხვა მხარე იქნება, ჩვენ როგორც დამოუკიდებელ ერს და ქვეყანას უნდა გქონდეს იმის საშუალება, ჩვენ სასარგებლო გადაწყვეტილებები მივიღოთ. ამიტომ თუ უნდათ დასავლურ კურსისგან დაშორება დაუძახონ ამას, თუ უნდათ მიახლოება დაუძახონ, ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს დასავლეთთან დაახლოება, ჩვენი მიზანი უნდა იყოს ყველა ის დადებითი შედეგი მაქსიმალური, რომელიც შეგვიძლია მივიღოთ. დასავლეთიდან, აღმოსავლეთიდან, ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და ეს ასე ვთქვათ, გაფანატება რაიმე კურსის მიმართ თითქოს ეს არის ერთადერთი და უეჭველი გამოსავალი ყველა პრობლემიდან არის ძალიან არასწორი და დამღუპველი ნებისმიერი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ პოლიტიკაში, მით უმეტეს გლობალურ პოლიტიკაში უნდა იყოს მაქსიმალურად ადაპტური. და ჩვენ მიკერება რაღაცასთან მიმართებაში, რომელიმე კავშირთან მიმართებაში და ხისტი პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს ამ კურსიდან არავითარ შემთხვევაში გადახოვას, მიუხედავად იმისა, რას გვეუბნებიან იქიდან, იქნება და დღეს გეუბნება, რომ აი რა ვიცი, ვთქვათ, მოდი დავდგათ თქვენთან ატომური ბომბი, 5 წუთში გეტყვით და დააჭირეთ ღილხს ხელი და მოდი ავაფეთქოთ თქვენი ქვეყანა. იმიტომ რომ დასავლეთი მაგვითხრა ხო არ უნდა გავაკეთოთ მსგავსი რაღაცა. არ გავაკეთეთ, არ ავაფეთქეთ თქვენი ქვეყანა. ყოველ შემთხვევაში დღემდე მოდის გიხდით მაპატიეთ უკაცრავად არაფეთქდა ჩვენი ქვეყანა, არ ავაფეთქეთ ჩვენი ქვეყანა. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ამ პროცესში ვართ. ამან გამოიწვია დასავლეთსა და საქართველოს შორის ეს დაპირისპირება, მწავე დაპირისპირება, რასაც ახლა ჩვენ უყურებთ მარიამ და არ ამხოლოდ დასავლეთი, ამ თავარი მოთამაშე ამ შემთხვევაში არის ამერიკის შეერთებული შტატები. ნახეთ კიდევაც რამდენად უხეშად მოიქცა არადიპლომატიურად ამერიკის შეერთებული შტატები, როდესაც პრეზიდენტის სახელზე გამართულ ვახშამზე მოწვევა გაუქმეს საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს. აი ეს უკვე ამას როგორ ფიქრობთ თქვენ, მარიამ? ეს უკვე რისი გაგრძელება არის? ეს იმის გაგრძელება არის, რომ საქართველოს უარს ამბობს იმ დასავლურ კურსზე, რასაც მოყვება ეს, ესე ვთქვათ, ქვედინებები, ეს იქნება იგივე LGBT პროპაგანდა, თუ ასე შემდეგ და ძალიან ბევრი ის უარყოფითი რამ, რასაც ქვეყანა ამბობს უარს. საქართველოს ხომ არ ამბობს ევროკავშირის წევრობაზე უარს, ღირსებით ევროპისკენ. და სწორედ ამაზე ისაუბრა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გაეროში ამ ძალიან მაღალი ტრიბუნიდან, რომ საქართველო ღირსებით შევა 2030 წელს გახდება 2030 წელს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მას არ უთქვამს, რომ ჩვენ დავშვებ გავხდებით ევრაზიული კავშირის წევრი, ღირსებით გავხდებით 2030 წელს ევროკავშირის წევრი. მაგრამ ქვეყანა უარს ამბობს იმ დირექტივებზე, რასაც ჩვენ დასავლეთი გვთავაზობს. მათ შორის ეს არის იგივე LGBT-ის ნაწილი, რომელიც 9 პუნქტიან გეგმას თანმოყვა ასოცირების ხელშეკრულებას და კანდიდატის სტატუსს, რასაც ვერ გაუძლო უკრაინამ და მან და ასე ვთქვათ დაარეგისტრირა რადაში კანონი, რასაც ქვია ერთგესიანთა კონცი. მე ვფიქრობ ზოგადად, რომ დამოუკიდებელ ქვეყანას უნდა ქონდეს ყველანაირი საშუალება და უფლება
ის გადაწყვეტილებები მიიღოს, რომელი გადაწყვეტილებებიც არის მისთვის სასარგებლო. არ მგონია, რომ დირექტივებით უნდა ესაუბრო ზოგადად დამოუკიდებელ ქვეყანას, თუმცა მოცემულობა არის ასეთი. დასავლეთის მხრიდან მოთხოვნა არის შემდეგი, რომ თუ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ გეუბნებით, არ გატარდება, ვერ იქნები ევროკავშირის წევრი. მოცემულობა არის ასეთი. ჩვენ გვინდა რომ უარი ვთქვათ გარკვეულ მოთხოვნებზე და ისე შევიდეთ. გასაგები ესეც. ამ შემთხვევაში გეუბნებიან, რომ ამაზე არ ვართ თანახმად. ჩვენ არ უნდა გვეშინოთ ეს რაიმე კურსზე, ან რაიმე კავშირზე უარის თქმის, იმ შემთხვევაში თუ კი ეს ჩვენთვის არის სასარგებლო. მე მესმის, რომ არ ვამბობ იმას, რაც ამჟამად არის პოპულარული, მაგრამ ეს არის ადეკვატური შეხედულება ზოგადად პოლიტიკური კი არა, ნებისმიერი გადაწყვეტილების მიმართ. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ, ხომ? ადამიანი, როდესაც ეძებს სამუშაო ადგილს, უნდა ვთქვათ, რომელიმე კომპანიაში მოწყობა. იმ კომპანიაში მოწყობა იმიტომ უნდა, რომ ისთვლის, რომ იქ შესთავაზებენ ისეთ პირობებს, რომელიც მისთვის იქნება მაქსიმალურად სასარგებლო, ხომ? მიიღებს მეტ განსხვავებას, ნაკლები დატვირთვით. თუ კი ის მივა ამ კომპანიაში და არ შესთავაზებენ ამ პირობებს, მას უნდა კონდეს თავისუფალი საშუალება იმის, რომ უარი თქოს, ხომ? ამ კომპანიაზე ხარ უნდა ჩაიციკლოს, რომ გინდა თუ არა ამ კომპანიაში უნდა. იქნება და სხვა კომპანია უკეთეს რაღაცას გთავაზობს. ან რა ვიცი, არ არის შენთვის მისაღები. ან მიზანი ნებისმიერ შემთხვევაში კომპანია კი არ არის, მიზანი არის უკეთესი ცხოვრების პირობები, ხომ ასეა? ქვეყნების შემთხვევაშიც არის იგივე. ნებისმიერი ქვეყნისთვის მიზანი არის მაქსიმალური კეთილდღეობა მინიმალური რისკებით. და თუ შენ გარკვეული კავშირი ან გარკვეული სიტუაცია, რომელიც გეგონა, რომ ამას გთავაზობ და აღარ გთავაზობს ამას, შენ მზად უნდა იყო ამაზე უარის თქმისთვის და არ უნდა იყოს შენთვის მიზანი თვითონ კავშირში ყოფნა. იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნებიც იყო საქართველოს მიმართ, როგორიც იყო მეორე ფრონტის გახსნა მაგალითად და ასე შემდეგ, ეს არ გავს იმ პირობას, რომელიც ჩვენთვის არის სასარგებლო პირობა. და მე მესმის, რომ ძალიან რთულია იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, 20 წლის წინ საერთოდ არ იყო ევროკავშირში შესვლა პოპულარული საქართველოში. ახლა უკვე არის. ანუ რაღაცები იცვლება და ხვალაც მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ რაღაცები შევცვალო, თუ ეს ჩვენთვის სასარგებლო არ იქნება. მე ზოგადად ვთვლი, რომ საქართველოსნაირ ქვეყანას, საქართველოსნაირი ქვეყნისთვის არ არის სასარგებლო ისეთ კავშირებში ყოფნა, რომელიც არის პოლიტიკური კავშირები და რომელშიც სხვა ქვეყნები ბევრად უფრო წინ არიან, ვიდრე საქართველოსნაირი ქვეყანა, იმიტომ რომ ეს გავს ისეთ ჯგუფში შესვლას, რომელშიც სხვა ადამიანები არიან ჩვენზე უპირატესები, სადაც ადამიანს ყოველთვის ემუქრება იმის რისკი, რომ თვითონ იქნება იმათ შორის მუდმივი მაჩენჩალა. და აქედან გამომდინარე, როდესაც ძალიან დიდ და ძლიერ ქვეყნებთან გინდა შესვლა, ყოველთვის უნდა იყო მზად იმისთვის, რომ ძირითად შემთხვევაში შენი ინტერესები იქნება ნაკლებად გათვალისწინებული. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანი რაიმე კავშირი არ უნდა იყოს, ჩვენი მიზანი უნდა იყოს ჩვენი გადაწყვეტილებებით მივიღოთ მაქსიმალური სარგებელი მინიმალური დანაკარგებით. და ეს დამოკიდებულება უნდა გქონდეს აბსოლუტურად ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მიმართ, იმიტომ რომ არ არსებობს კეთილი და ბოროტი პოლიტიკური ძალები. ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს თავისი სპეციფიკა, თავისი უარყოფითი და დადებითი თვისებები და როდესაც ხდება გარკვეული პოლიტიკური ძალების იდეალიზება იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს არის სიკეთე და ეს არის დემოკრატია და აქ ყველაფერი იდეალურად არის და შენ თუ გინდა რომ კარგად იცხოვრო, ის მოგცემს იმის საშუალებას, თავის მოქალაქეს ამოუღებს პირიდან ლუკმას და შენ მოგცემს, რომ შენ ხვალ კარგად იცხოვრო, ასე როცა გამოიყურება ძალიან კარგად რაღაცა, ეჭვი ყოველთვის უნდა ქონდეს, რომ იქ რაღაცა ისე არ არის. და არ არსებობს კეთილი პოლიტიკური ძალები. ყველა პოლიტიკური ძალა ცდილობს მაქსიმალური სარგებელი მიიღოს მინიმალური დანაკარგებით და სირცხვილი არ არის არაფერი იმაში, რომ იგივე დამოკიდებულება ქონდეს შენ. თუ გინდა როგორც სახელმწიფო განვითარდე, უნდა იყოს მაქსიმალურად ადაპტური, დროულად უნდა შეძლო რისკების გათვლა და შესაბამისად უარი თქვა ისეთ რაღაცებზე, რაც ჩვენთვის არის რისკების მომტანი ან არასასარგებლო სამომავლო თვალსაზრისით. მარიამ, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი მესამე მოსმენით, ამას წესრიგი პროცესები ჰქონდა ის, რომ გამოპროექტის განხილვაში მონაწილეობა არ მიიღო ოპოზიციამ. იმ მოტივად რა დასახელდა? მოტივად დასახელდა ის, რომ ამით ისინი ხელისუფლება ცდილობს შეზღუდოს LGBT თემის მოქმედება საქართველოში, რომ უკრძალავს ადამიანებს თავად გადაწყვეტოს საკუთარი პირადი ცხოვრება. საოცრება ის იყო, რომ როდესაც მიიღო კანონი პარლამენტმა, ნახეთ დასავლეთში დასავლელი პოლიტიკოსების, საგარეო საქმეთა მინისტრები,
მათ შორის საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები აკეთებდნენ განცხადებას და მოუწოდებდნენ საქართველოს პარლამენტს, რომელიც არის საქართველოს მოსახლეობის მიერ არჩეული, ეს კანონპროექტი გაიწვიონ და გამოაცხადონ ძალადაკარგულად. მეტიც, საფრანგეთის ელჩი ამბობს, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც ნიშნავს და ადასტურებს იმას და იწყებს აი ამ კანონის სახელით LGBT თემის ხო LGBT თემის ესე ვთქვათ იმ პირების დევნას, ანუ ვინც არის ამ LGBT თემის წარმომადგენელი, მათ პირდაპირ დევნა იწყება საქართველოში. და ერთგვარად ისე ითქმა, იქნა ეს წარმოჩენილი, რომ თითქოს საქართველოში იდევნება ამ სქესის წარმომადგენლები, რომ ჩვენ ვართ იმდენად ჰომოფობიური ერი, რომ სადღაც ქუჩაში თუ ვნახეთ ეს ადამიანები, თავპირს ვამტრობთ და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა გკითხო, რამდენად აქვს, თქვენ ხა ამბობთ, რომ პოლიტიკურ გაერთიანებაში პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი არ უნდა ვიყოთ, არც ერთი პოლიტიკური ორგანიზაციის წევრი არ უნდა ვიყოთ, მაგრამ არც ერთი პოლიტიკური კავშირის, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ევროკავშირი ჩვენ გვეუბნება, რომ თქვენ დევნით ადამიანებს. ეს არნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის წინააღმდეგ მე არ მინდა ვიყო ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მე მინდა ვიყო ღირსეული ევროპის წევრი ქვეყანა, მაგრამ მინდა ისეთი ევროპის წევრი ქვეყანა ვიყო, სადაც მე არ მიმითითებენ იმას, რომ ჩემმა პარლამენტმა რა გადაწყვეტილება მიიღო, ეს არ უნდა იყოს კანონად განხორციელებული, იმიტომ რომ ეს მის პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, დღის წესრიგში არ ჩდება. აქედან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ თქვენ, მარიამ, ჯერ მოდით ვთქვათ, რამდენად აქვს უფლება და რატომ აძლევს დასავლეთი საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე, რატომ განიხილება ეს თემა, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი დასავლეთისთვის აი ამ თემის არსებობა, ამ თემის ესე ვთქვათ პოპულარიზაცია და ამ თემის ღრმად შემოყვანა საქართველოში და ის ფაქტი, რომ თითქოს როგორც საფრანგეთის ელჩი ამბობს, რომ LGBT თემის აკრძალვა ხდება და დევნა ამ კანონით იწყება, ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს? ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს გარშემო ძალიან ბევრია, მე მყავს მეგობარი, რომელიც არის ამ ესე ვთქვათ ჯგუფის წარმომადგენელი, მაგრამ ის არ თვლის თავს და ესე ვთქვათ უმცირესობაში, არ ფიქრობს, რომ ვინმე მას ცემს, მისი განსხვავებული სექსუალური ცხოვრების გამო არ თვლის, რომ იდევნება. და პირიქით მიაჩნია, რომ ეს ღონისძიებები, ეს განცხადებები არის ერთგვარი მათი დაზიანებაც კიდევ აზარალებს აი ამ ჯგუფს რეალურად, ვინც არის საღადმოაზროვნე ამ ნაწილში, იმიტომ რომ ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის ავადმყოფობა, მაგრამ არ შეიძლება მისი პოლიტიკაში გადმოტანა. ბატონო, საქმე არის რაში? დასავლეთი უხეშედრო ერევა საქართველოს შიდა სამზარეულოში და იქიდან გამომდინარე, რომ წესით არ აქვს სხვა ქვეყანებს უფლება, რომ თავის წარმომადგენლები გამოუშვან და იქ აქციაზე იდგეს ეს ხალხი და ამ შემდეგ. ნამდვილად არის უხეში დარღვევები ამ თვალსაზრისით, თუმცა მოცემულობა გვაქვს ასეთი. მე მესმის, რომ ჩვენ გვინდა, რომ ესეთი გზით შევიდეთ ევროპაში, მაგრამ ევროპა გეუბნება, რომ ასეთი გზით არ გიშვებ ევროპაში. ევროპა ზოგადად არ გიშვებს ევროპაში. იქიდან გამომდინარე, რომ რუმინეთის მაგალითმა და მოლდოვის მაგალითმა აჩვენა ის, რომ ის წესით ობიექტური კრიტერიუმები, რომელიც უნდა განსაზღვროდეს ქვეყნის შესვლა არ შესვლის საკითხს, ევროკავშირში არც ისე მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე. აქედან გამომდინარე, რუმინეთ შეიყვანეს მიუხედავად იმისა, რომ წესით ამ ობიექტური კრიტერიუმებიდან გამომდინარე ბევრად უფრო უარესი მოცემულობა ჰქონდა ვიდრე საქართველოს, მაგრამ შეიყვანეს იმიტომ, რომ ჰქონდათ ამის სურვილი. ჩვენი შეყვანის სურვილი არ აქვთ, იქიდან გამომდინარე, რომ არის ძალიან ბევრი ფაქტორები, რომელიც განსაზღვრავს ამას, ხო? არ შევყავართ ევროკავშირში, ფაქტი არის, მით უმეტეს ასეთი გზით არ შევყავართ. ამიტომ ჩვენ ახლა როგორც ერთ ეგ მოცემულობა არ გვაქვს, ჩვენ ღირსებით შევალთ ევროპაში თუ არ აღირსებით, მოცემულობა არის ესეთი: ევროპა მოითხოვს შენგან ამ და ამ საკითხების დაკმაყოფილებას, მათ შორის უმცირესობების უფლებების დაცვას ისე, როგორც თვითონ მოითხოვენ, და მე არ თვლი, რომ ეს არის უმცირესობების უფლებების დაცვა. იქიდან გამომდინარე, რომ უმცირესობები რეალურად იმ ქვეყნებში, სადაც მსგავსი პრაქტიკა გატარდა, სუიციდის დონე გაიზარდა, იმაში რა ქვია, ბავშვებში ბევრად უფრო მაღალი პროცენტით ფიქსირდება უკვე სქესობრივი იდენტობის მიმართ საკუთარი თავის ისე არ იდენტიფიცირება, როგორც უნდათ, ხდება ქიმიური კასტრაციის ხშირი შემთხვევები, მათ შორის მშობლებისგან დამოუკიდებლად, და რეალურად ეს ოფიციალურად დმს-5-ის მიხედვით, რომელიც არის, როგორც არ აქვს უფლება ჩაერო შვილის გადაწყვეტა, არის გარკვეული შტატები, სადაც არასრულწლოვან შვილს
შეუძლია ქიმიური კასტრაცია და ჰორმონებით მკურნალობა დაიწყოს ისე, რომ ის მშობელმა არ იცოდეს, იმიტომ რომ სახელმწიფო იმ შტატში თვლის, რომ ბავშვზე შეიძლება მშობელმა არაშესაბამისი ზეგავლენა და ზეწოლა მოახდინოს, რის გამოც ბავშვს უარი ათქმევინოს მსგავსი მკურნალობისგან და მას უნდა კონდეს იმისი უფლება, რომ გადაწყვეტოს სქეს შეიცვლის თუ არ შეიცვლის, იწყებს ჰორმონალურ მკურნალობას არასრულწლოვან ასაკში, მაშინ როდესაც თქვათ ზრდასრულ ქალს მსგავს შტატებში ზოგიერთში არ აქვს იმის უფლება, რომ საშულოსნოს ასე ვთქვათ მოდიფიცირება მოახდინოს ისე, რომ არ დაორსულდეს და ეს არის გარკვეული ოპერაცია, რომელსაც აქვს სამუდამო ხასიათი, ზრდასრულ ქალს არ აძლევენ მსგავსი ოპერაციის გაკეთების უფლებას, იქიდან გამომდინარე, რომ შედეგი არის სამუდამო, მაგრამ ბავშვს, რომელიც არის არასრულწლოვანი და არაზრდასრული და ჩამოუყალიბებელი, თურმე აქვს იმისი უფლება, რომ გადაწყვეტოს ჰორმონალური მკურნალობა, რომელსაც ასევე სამარაჯამო ეფექტი ექნება მასზე, დაიწყოს. აქედან გამომდინარე და ფსიქიკურ პრობლემებს იწყებს და არის ამის სტატისტიკა. ამავე დროს DMS 5-ის მიხედვით, რომელიც არის კლინიკური ფსიქიატრიისთვის სამაგიდო წიგნი არა, ეს არის დახმარების ნომერ პირველი სახელმძღვანელო. ანუ ადამიანებისთვის დიაგნოზის დასმახდება ამ წიგნის მიხედვით, მათი მკურნალობის მეთოდების შესაბამისად უნდა ექვემდებარებოდეს ამ წიგნში მოცემული ინფორმაცია საშემდეგო გასაგებად. DMS-5-ის მიხედვით სქესობრივი იდენტიფიცირება, როდესაც ხდება საპირისპირო სქესთან და არა იმ სქესთან, რომელიც ჩვენ გაქვს, და მით უმეტეს კიდე დივერსიფიცირება ამ სქესობრივი იდენტობის და ათასი რაღაცის მოგონება, რომელიც იქამდე არ არსებულა და სქესთან საერთოდ არაფერ კავშირში არ არის, არ არის ადეკვატური საქციელი ადამიანის მხრიდან. ეს ითვლება კლინიკურ ფსიქიატრიაში პრობლემად, ითვლება ერთ-ერთ დაშლობად, რომელიც საჭიროებს მკურნალობას. ანუ უმცირესობების უფლებების დაცვა გულისხმობს იმას, რომ უმცირესობებს უნდა ქონდეთ საშუალება საჭირო დახმარება მიიღონ თავის დროზე, რომელიც მათი ცხოვრების ხარისხს გაუმჯობესებს. თუ სუიციდის დონე არ იცვლება, თუ მაინც იტანჯებიან ეს ადამიანები სიცოცხლის ბოლომდე, მას შემდეგ რაც სქესობრივ ცვლილებას ცვლილებასთან დაკავშირებულ ოპერაციას გაიკეთებენ, შეიცვლიან სქესს, მერე კიდევ აგრძელებენ სხეულის მოდიფიცირებას მუდმივად, იმიტომ რომ ეს არ არის პრობლემა, რომელიც სქესობრივ იდენტობასთან არის დაკავშირებული, ეს პრობლემა, რომელიც არის ფსიქიატრიული პრობლემა, რის გამოც ადამიანი საკუთარ სხეულში თავს არ გრძნობს კომფორტულად არასდროს. არასდროს. არც იმის მერე, რაც სქესს შეიცვლის, არც იმის მერე, რაც ჰორმონებით იმკურნალებს, მუდმივად გააგრძელებს თავისი სხეულის მოდიფიცირებას, იმიტომ რომ ეს არის სხვა ტიპის პრობლემა. ეს არ არის ლოგიკური პრობლემა, ეს არის ადამიანის ფსიქიატრიული პრობლემა, რომელიც მკურნალობას საჭიროებს. და იქიდან გამომდინარე, რომ დასავლეთის პოლიტიკა ამ მხრივ არის ის, რომ მოდი აფირმაცია მოვახდინოთ არარსებული რაღაცის, ვთქვათ არარსებულ რამეზე, რომ კი ეს არსებობს, უთხრათ კაცრო ქალია და ეს როგორღაც მის ცხოვრების ხარისხს გაუმჯობესებს და ყველა პრობლემას მოაგვარებს, პრაქტიკით დამტკიცდა, რომ ეს არის არასწორი მიდგომა. ამიტომ უმცირესობების უფლებებს კი არ იცავენ, უმცირესობებს აიძულებენ, იფიქრონ, რომ პრობლემა, რომელიც მათ რეალურად აქვს, არ არსებობს, არ მიიღონ საჭირო დახმარება თავის დროზე, რაც მათ ხარისხს საბოლოო ჯამში ცხოვრების ხარისხს გაუარესებს, მიიყვან სუიციდამდე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, უმცირესობების უფლებებსაც კი არ იცავენ, ისე როგორც წესს უნდა იცავდნენ. ეს არის იდენტობის პოლიტიკა, რომელიც ხალხის ქვეკატეგორიებად დაყოფის და ჯგუფებად დაყოფის საშუალებას იძლევა, სწორედ ეს არის მოთხოვნა მათი მხრიდან. იმიტომ რომ საქართველოს მართვა ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა, თუ საქართველოსიც იგივე პოლიტიკა გატარდებოდა, დაიყოფოდა მოსახლეობა პატარ-პატარა ნაფლეთებად, რომლებიც მუდმივად ერთმანეთთან არიან დაპირისპირებაში. მაგ შემთხვევაში საქართველოს საერთოდ არ ექნებოდა იმისი დრო ეფიქრა დასავლეთი რო რაღაცას მოითხოვს მისგან, ადეკვატური არის თუ არა ეს მოთხოვნები. ეს არის ზუსტად მიზეზი. ეს არის ზუსტად მიზანი, რატო ითხოვს დასავლეთი ამას, თორემ დასავლეთთან ურთიერთობა დაიწყოთ იმით, რომ პირველ რიგში გვინდოდა ეკონომიკური კეთილდღეობა. რატო არ ნერვიულობს იმას? თუნდაც იგივე თავისუფლება და მოუკიდებლობის მეტი ხარისხი, რაც რა თქმა უნდა, უმცირესობებს არ უნდა ქონდეთ იმის საშუალება, რომ მაგალითად თუნდაც თავისი პლასტიკური ოპერაციების ფული თვითონ ქონდეთ და ისეთი ცხოვრების ხარისხი არ ქონდეთ, როგორი მძიმე ცხოვრების ხარისხი საქართველოში აქვთ. არ უნდათ უკეთეს ეკონომიკურ პირობებში მაგალითად იცხოვროს ნებისმიერ მოქალაქეს, უმცირესობასაც და უმრავლესობასაც. და რატო არაწუხებს დასავლეთს ისაკითხი, რომ საქართველოში ეკონომიკური რეალური გამოწვევები არის? და რატო აწუხებს ის ამბავი, რომ მაგალითად ვიღაცას კაბეს ჩაცმა უნდა თუ შარვლის ჩაცმა უნდა, ისე კომფორტულად ვერ ახერხებს, როგორც უნდა ახერხებს? მათი აზრით, რომელსაც დიახ, ძალიან ძიმე ეკონომიკური პრობლემების წინაშე დგას, თუნდაც ამ უკრაინის კონფლიქტი ომიდან გამომდინარე, დღეს ის და მისი ყურადღება მომართულია საქართველოსკენ. მარტო საქართველოსკენ კი არა. არა, მარტო საქართველოსკენ, თვითონ უკრაინაში ომის პირობებში, როდესაც მიმონობთ. აიძულეს უკ დიახ,
ათასობით ადამიანი იღუპებოდა. Ქვეყანა მიწასთან იყო გასწორებული და ზელენსკისგან იმას მოითხოვდნენ რომ ხელი მოეწერა იმას ერთკესიანთა კორწინებაზე. Აი, რა გამოწვევა არის ეგ ეგეთი, რომელიც ომში ჩართულ ქვეყანას ნომერ პირველ ინტერესად უდგას. Და ეს იყო წინაპირობა იმის დაეხმარებოდა თუ არა ევროპას საბოლოო ჯამში. Ეს მოხდა საქართველოსთან მიმართებაში 9 პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი ნაწილიც, როგორც უმრავლესობის ლიდერმა თქვა, არის სწორედ ეს, რომ საქართველოსგან ითხოვენ ერთკესიანთა კორწინებაზე. Მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმას, რომ უმცირესობების კი არა, ყველა ადამიანის უფლება უნდა იყოს კონსტიტუციურად დაცული, ყველა ადამიანი უნდა იყოს თანასწორი, არავის არ აქვს უფლება ქუჩაში ვიღაცას ფიზიკურად გაუსწორდეს, მიუხედავად იმისა, როგორ ეთანხმება ან არ ეთანხმება მისი ცხოვრების წესს, აუცილებლად მსგავსი ადამიანები უნდა იყვნენ დასჯილი, არ აქვს მნიშვნელობა ქასცემენ, კაცს, ბავშვს თუ ვისაც არ უნდა ცემდნენ. ჩემი და წესით ნებისმიერ ადეკვატური ადამიანის სურვილი არის ის, რომ დაჩაგრული არ უნდა იყოს ქვეყანაში, კონსტიტუციის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი, ხომ ასეა? აქედან გამომდინარე, მე ვარ ამის მომხრე და არა იმის მომხრე, რომ თუნდაც უმცირესობების ტრაგედია იქნას პოლიტიზირებული და გამოყენებული საკუთარი სარგებლისთვის. ჩაგეკითხები მარიამ, თუ შეიძლება რომ კითხვას დაგისვამთ ასეც. დღეს ჩვენ სოციალური მედია მუდმივად აი ამ თემის პოპულარიზაციას ეწევა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც კანონი მიიღო პარლამენტმა. ამ თემის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში ძალიან ძნელია იცხოვრო, რომ საქართველოში შეუძლებელია იცხოვროს უმცირესობის წარმომადგენლებმა, იმიტომ რომ მათ დევნიან, იმიტომ რომ მათ კლავენ, იმიტომ რომ მათ კანონით უპირისპირდება ხელისუფლება და ეს არის ხელისუფლება, რომელიც არ იცავს ქვეყანაში უმცირესობის უფლებებს. ეს რა კამპანიის ნაწილია, თუ შეიძლება რომ გითხრათ, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ასე გვექცევა ჩვენ. რეალურად ჩვენ ხომ ხედავთ, რომ აბსოლუტურად საპირისპიროა სურათი. ვერ ვიტყოდი, რომ აბსოლუტურად საპირისპირო არის სურათი. მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოსახლეობას რა კატეგორიებად დავყოფთ იმ თვალსაზრისით. ცხადია, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ გვინდა გავიგოთ რეალურად ვის რა დამოკიდებულება აქვს უმცირესობების მიმართ და ვინ არის მომხრე მათზე ძალადობის და ვინ არ არის მომხრე ძალადობის ჩვენთან ქვეყანაში, იპოვი იმასაც, ვინც მოძალადეობის მომხრე არის ამ თვალსაზრისით, იპოვი იმასაც, ვინც არ არის. მაგრამ ეს არ არის პოლიტიკა, ქვეყნის პოლიტიკა ის არ არის, რომ უმცირესობები იყოს ამ ქვეყანაში, ესე ვთქვათ, დაუცველი. პოლიტიკა არ არის ის, რომ უმცირესობები იყოს დაუცველი. ქვეყნის პოლიტიკა უნდა იყოს ის, რომ კონდეს პოზიტიური, პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე შემდეგ შედეგები. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს აქვს ძალიან სერიოზული გამოწვევები, ჯერჯერობით არის საერთო პრობლემები, რომელიც აქვს უმცირესობასაც და უმრავლესობასაც. ეს არის ეკონომიკური გამოწვევები და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული გამოწვევები. ეს გვაქვს საერთო. ამიტომ ჯგუფებად მოდი, ნუ დავყოფთ ერთმანეთს და ნურც ნურავინ დაგყოფს ჯგუფებად და მივხედოთ იმ საკითხებს, ჯერაც ყველას ერთად გვაწუხებს. და მე გადავიდეთ იმ საკითხებზე, რომლებსაც ვერ თანხმდებით მაგალითად უმცირესობები და უმრავლესობები. რაც შეეხება, ვთქვათ, პირადი და პიროვნული უსაფრთხოების საკითხს, რომ ვთქვათ, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეკონომიკური პრობლემები სანამ მოგვარდება იქამდე ადამიანები ქუჩაში ჩაგრებიან მაგალითად და ასე შემდეგ, არ ვეთანხმებით ნამდვილად არც ერთი ადეკვატური ადამიანი იმას, რომ ქუჩაში ვიღაცა იჩაგრებოდეს, არსებობენ მოსახლეობაში, ნებისმიერ მოსახლეობაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ევროპაში და ამავდროულად არაადეკვატური ადამიანები, გადავხედოთ სერიული მკვლელების სიას, უმრავლესობა მე მგონი არის იაპონიიდან და ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, ანუ არიან არაადეკვატური ადამიანები, რომლებიც ხებზე ძალადობენ. ნამდვილად, როგორც ერმა, უნდა ჩავიხედოთ ჩვენ თავში და მივხედოთ იმ საკითხს, რაც არის აღზრდითი საკითხები, რომლებიც იწვევს მსგავსი აგრესიის არაადეკვატურ იმას რა ქვია, გამოხატულებას საზოგადოებაში. აქ არ არის მხოლოდ ის მომენტი, რომ უმცირესობებს ჩაგრავენ. ბარებთან გაიარეთ, კაცები როგორ უთყაფუნებენ ერთმანეთს, ეს არ არის ადეკვატური საქციელი, რომელიც ადამიანებს უნდა ახასიათებდეთ, მაგრამ მსგავსი აგრესიული ქმედებები საქართველოში არის და ეს არის აღზრდასთან დაკავშირებული, განათლებასთან დაკავშირებული და მათ შორის ეკონომიკურ და სოციალურ ფაქტორებთან დაკავშირებული პრობლემები, იმიტომ რომ აღზრდაც, განათლების მიცემაც, აგრესიის დონეც მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ადამიანის ცხოვრების პირობებზე. აქედან გამომდინარე ეკონომიკური პრობლემების მოგვარება ამ შემთხვევაში და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება ძალიან ბევრ მსგავს სიმპტომს, რაც არის არაადეკვატური აგრესია და მისი გამოხატვა და ასე შემდეგ, აუმჯობესებს ბევრად უფრო მეტად, იმიტომ თუ საქართველოში მეტ ადამიანს ექნება საშუალება ადეკვატური განათლება მიიღოს, შეძლოს მოგზაურობა თუნდაც, შეძლოს ადეკვატური ცხოვრება, რის გამოც აგრესია იმდენი არ ექნება, რამდენიც აქვთ ამჟამად, არ იქნება ძალადობის შემთხვევები ქუჩაში. არც უმცირესობების მიმართ, არც უმრავლესობების მიმართ, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან ბევრი შემთხვევა ნანახი და ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ვინც გარეთ გადის ალბათ ქუჩაში საღამოობით, ბართან რა დღეში აგდებენ მამაკაცები ერთმანეთს.
ან მოძალადე ადამიანები არსებობენ ჩვენთან ქვეყანაში. ისინი ჩაგრავენ ძლიერებსაც. Თუ ამის საშუალება აქვთ, იმიტომ რომ ჯგუფური დაპირისპირებები ხშირად არის ხოლმე, დიდი კაცი მაგალითად, რომელიც საკმაოდ კარგად შეძლებდა საკუთარი თავის დაცვას, ჯგუფები როგორც ცემე ხოლმე ხშირი არის ამის შემთხვევები, ხო? მკვლელობის შემთხვევები საქართველოში გვიკვირს. Უბრალოდ მედია რაღაცას მიაქცევს ყურადღებას, რაღაცას არ მიაქცევს ყურადღებას, აქედან გამომდინარე რაღაცა პრობლემა უფრო ინტენსიური ჩანს, რაღაცა პრობლემა არ ჩანს იმდენად ინტენსიური. ნამდვილად ვართ გარკვეულწილად აგრესიული ერი. ნამდვილად არის საზოგადოებაში ნაწილები, რომლებიც ვერ იტანენ განსხვავებას. მარტო ის კი არა, რომ უმცირესობების მიმართ ვერ იტანენ განსხვავებას. აი თუნდაც მამაკაც რო აცვია მოკლე შორტი, ამასთან დაკავშირებითაც აქვს თავისი აზრი, რომ ქუჩაში მაგალითად მამაკაცი მოკლე შორტით არ უნდა გამოდიოდეს. არიან ასეთი ადამიანები. მაგრამ ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ერმა, როგორც საზოგადოებამ შევძლოთ ბევრად უფრო დიდი და მნიშვნელოვანი პრობლემების გადაჭრა, რომელიც უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული, ჩვენ ხვალინდელ არსებობასთან და არარსებობასთან არის დაკავშირებული, როგორც ერი, ცოტა ხანი ადეკვატურად უნდა ჩავიხედოთ ჩვენ თავში, გვერდზე გადავდოთ განსხვავებასთან დაკავშირებული პრობლემები, არ დავჭამოთ ერთმანეთს პატარა ჯგუფებად, არ დავიქსაქსოთ და მივცეთ ერთმანეთს საშუალება, რომ ჯერ მოდი დიდი პრობლემები მოვაგვაროთ და მერე გავარკვიოთ, რაში ავეთან ხვებით ერთმანეთს, ვის შორტი უნდა ეცვას და ვის არ უნდა ეცვას კიდე კაბა. ამიტომ მივხედოთ ყველა იმ საკითხებს, რომლებიც არის ჯერჯერობით მნიშვნელოვანი და დასავლეთს და რადგან დასავლეთს პარტნიორად მივიჩნევთ, დასავლეთს მოგუწოდებდი, რომ ჯერჯერობით იმ პრობლემების მოგვარებაში დაეხმაროს საქართველოს თუ აპირებს დახმარებას, რის გამოც საერთოდ მივმართეთ დასავლეთს. ეს არის ეკონომიკური და პოლიტიკური პრობლემები. კი ბატონო. რომლებიც ამჟამად გვაქვს. კი ბატონო, მარიამ, ჩვენი გადაცემა პრინციპში დასასრულს უახლოვდება და ამიტომ ძალიან მინდა, რომ პოლიტიკურ პროცესებსაც შევეხოთ. ეს თემა რომ ამოვწუროთ, როგორ ფიქრობთ მარიამ თქვენ? ჩვენ ვახსენებთ კიდევაც ძალიან ძიმე ტენდენციები ამ თვალსაზრისით მსოფლიო მასშტაბით და სწორედ ფასეულობების დაცვაზე საუბრობს ხელისუფლება, პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ამაზე, რომ ჩვენი მიზანია ჩვენი ფასეულობების დაცვა და არ დაუშვათ ის პროცესები საქართველოში, რაც ხდება დღეს მსოფლიოში ამ კუთხით, იგივე როდესაც ჩვენ საუბრობთ LGBT თემზე. მაგრამ მარიამ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად გაქვთ ამის მოლოდინი, რადგან ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რატომაც კატეგორიულად იგივე თუნდაც ჯოზე ბორელი გამოდის უკრაინის საკითხთან ერთად, ის კომენტარს აკეთებს საქართველოში, საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ კანონპროექტს. მე ვერ წარმომიდგენია საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ანუ საქართველოს პრეზიდენტზე არ საუბრობ ამ შემთხვევაში, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გამოვიდნენ და გააკეთონ განმარტება, რომ მაგალითად გერმანიამ რატომ მიიღო რაღაცა კონკრეტული კანონი, ან თუნდაც საფრანგეთმა, ან თუნდაც დიდმა ბრიტანეთმა. ძალიან ძიმე განცხადება გააკეთა ნორვეგიის საგარეო საქმეთა მინისტრმა, ეს იყო თითის დაქნევა საქართველოს ხელისუფლებაზე. ხომ არ ფიქრობთ, რომ მით უმეტეს რომ ეს ბოლო მკვლელობა პირდაპირ დაკავშირებული იყო ხელისუფლებასთან, ნახეთ აქ როგორ განვითარდა პროცესები, ადამიანი რომელიც დაკავებული ამ კლუბის ბრალდებით, ის იყო ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ზონდერი, რომელიც არბევდა აქციებს ეს ნახამისმა მეგობარმა ქალბატონმა და ამიტომ ეს გახდა მათ შორის კონფლიქტის მიზეზი. ანუ ეს მკვლელობა მაინც გვინდა, არ გვინდა, შემოვიდა პოლიტიკაში. დააკავშირეს ყოველ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ოპოზიციამ, მედიამ და მისმა მეგობრებმა. ფიქრობთ თუ არა, მარიამ, თქვენ იმას, რომ როდესაც მთელი დასავლეთი დღეს სწორედ ამ კანონპროექტის შეჩერებას ითხოვს და გაწევას კანონიდან, მით უმეტეს საქართველოს პარლამენტი, საქართველოს პრეზიდენტმა წარმოადგინა ქარტია, სადაც პუნქტობრივად არის გაწერილი რა უნდა შეიცვლის, რას შეცვლის ის 26 ოქტომბრის შემდეგ, ანუ ეს ქარტი არის ერთგვარი სადამსჯელო მექანიზმი. პრეზიდენტი არაფერს ეკითხება და საერთოდ არაფრად თვლის ქართული ოცნების ამომრჩევლებს, ამ ქარტის ქვეპუნქტები ამაზე საუბრობს და ანუ ოპოზიციას პრინციპში არც აქვს ხმის უფლება, იმიტომ რომ მას ხელი აქვს მოწერილი ამ ქარტაზე და ქარტის ერთ-ერთი ნაწილი არის სწორედ ის, რომ გაუქმდეს ყველა კანონი, რომელიც მიიღო ქართულმა ოცნებამ და მათ შორის საუბარი არის გამჭვირვალობის კანონზე და LGBT თემის პროპაგანდის აკრძალვის კანონზე. შესაბამისად მინდა დაგისვათ ესეთი კითხვა, ხომ არ გაქვთ მოლოდინი, რომ აი ამ განცხადებების, ამ ზეწოლების ფონზე, რომ სწორედ ეს თემა იქნება განსაზღვრული ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც შემოვა არჩევნებში? პრინციპში უკვე შემოვიდა, მაგრამ მთავარი თემა თუ იქნება ეს, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე მგონია, რომ ნებისმიერი თემა, რომელიც შეიძლება რაიმე მხრივ გამოიყენონ
დაამახინჯონ და გადააკეთონ ისე, როგორც მათ გულებს გაუხარდება, ასე ვთქვათ, და იმ პოლიტიკურ შედეგებს მისცემს, რომელი პოლიტიკური შედეგებიც არის არეულობა და დაპირისპირება არჩევნების პერიოდში, გამოიყენებენ აბსოლუტურად ნებისმიერ თემას, მათ შორის არც პიროვნული ტრაგედია არ იქნება გამონაკლისი. საინტერესო არის ზოგადად სალომე ზურაბიშვილის დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ, გეგონება ეს ხალხი ციდან ჩამოვიდა და ესე მოხვდა პარლამენტში, ან ფაქტობრივად სრული განდგომა არის მოსახლეობის მიმართ, რომლის უმრავლესობამაც გადაწყვეტა, რომ ამდენი წლის განმავლობაში საპარლამენტო თვალსაზრისით მისი წარმომადგენელი ყოფილიყო ქართული ოცნება და შესაბამისად მიიღო ის გადაწყვეტილებები, რომელი გადაწყვეტილებებიც მიიღო ქართულმა ოცნებამ, რამდენჯერმე აირჩია ქართული ოცნება ხელახლ საქართველოს მოსახლეობა. ამიტომ მსგავსი განდგომა ქართული ოცნების მიმართ, რომლის ამომრჩეველმა სხვათა შორის ქალბატონი ზურაბიშვილი ამოირჩია თავის დროზე, რის გამოც აქვს ამ ქარტის წერის საშუალება დღესდღეობით, სრული განდგომა არის მოსახლეობის უმრავლესობის მხრიდან ამ შემთხვევაში. ესა კითხი რო ეხებოდეს ამჟამინდელ მიღებულ გადაწყვეტილებებს, თუნდაც არც ეს არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ წინა არჩევნებზე საქართველოს მოსახლეობამ კვლავ ქართულ ოცნებას მისცა ხმა. იმ შემთხვევაში თუ კი მაგალითად მოსახლეობა უკმაყოფილო არის ქართული ოცნების გადაწყვეტილებებით, ახლა მოუვა ოქტომბერში არჩევნები და თავად გადაწყვეტს, მოსწონს თუ არა ქართული ოცნება და ვინ დაჯდება სამომავლოდ უმრავლესობაში საქართველოში და ვინ მიიღებს მსგავს გადაწყვეტილებებს. ამიტომ მე ვთვლი, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის ამჟამად მნიშვნელოვანი. საქართველოს მოსახლეობამ პირველ რიგში თავის ინტერესებზე უნდა იფიქროს, უნდა იფიქროს იმაზე, რა უნდა ხვალ აქედან გამომდინარე გააკეთოს არჩევანი და შეეცადოს, რომ მედიების გავლენა მას მაგრამ ამ ხალხს ეუბნებიან, რომ შენი არჩევანი არ არის ჩემთვის საინტერესო. ნახეთ, სწორედ ეს არის აღმნიშვნელოვანი ფაქტორი. მარიამ, რაც შემოდის, რომ მოსახლეობის არჩევანი არ მაინტერესებს. ასეთია ერთგვარი გზავნილი, რასაც დასავლეთი დღეს ჩვენ გვესაუბრებით. დასავლეთი ამბობს, რომ ჩვენ ვართ მოძალადე ერი, აქედან გამომდინარე და ეს უნდა მოხდეს. კი ბატონო, იმიტომ რომ დასავლეთი ამბობს, რომ საქართველო არის მოძალადე ერი, შესაბამისად ქართული მოსახლეობა არ აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რომელიც უნდა დასავლეთს და თვლიან, რომ ამ სახით, როგორი სახითაც დღეს ჩვენ ვართ მოცემული, ჩვენი ადგილი არის ევროპაში. აქედან გამომდინარე, მათ უნდათ მივიღოთ ის სახე, რომელიც მათთვის იქნებოდა მისაღები და ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, გვინდა თუ არა მაგ სახეს მიღება, რა სახესაც მოითხოვენ ჩვენგან. აქედან გამომდინარე, რადგან არავინ არ ითვალისწინებს საქართველოს მოსახლეობის აზრს ამ შემთხვევაში, თავიანთი გაცხადებებიდან გამომდინარე, საქართველოს მოსახლეობას აქვს საშუალება ოქტომბერში დაანახოს თავისი დამოკიდებულება აღნიშნულ საკითხების მიმართ. ამ შემთხვევაში ეს იქნება ის, რომ თუ კი მას, ანუ საქართველოს მოსახლეობას არ აქვს პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რა განცხადებებსაც აკეთებს დასავლეთი და რა მოთხოვნებიც აქვს საქართველოს მიმართ, მზად არის, რომ ეს მოთხოვნები შეასრულოს ძალიან სერიოზული შედეგების ხარჯზე, რომელიც საქართველოს დაუდგება, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ რომ არა ქართული ოცნება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ საკითხში აბსოლუტური წინააღმდეგობა მაქვს ქართული ოცნების მიმართ, არის უდიდესი სია საკითხების, რომელშიც მე ამ პარტიას არ ვეთანხმები. მიუხედავად ამისა, ის ფაქტორი, რომ დღეს ჩვენ დღესდღეობით ჩვენ არ ვართ რუსეთთან ომში ჩართული, ეს არის ქართული ოცნების დამსახურება. და მოთხოვნა, რომ ჩვენ ჩართული ვყოფილიყავით ომში, იყო დასავლეთის მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, საქართველოს მოსახლეობამ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ კარგად არის დაფიქრება საჭირო იმასთან დაკავშირებით, რასაც მოითხოვენ ჩვენგან, გვინდა თუ არა მაგის გაკეთება და თუ გვინდა მაგის გაკეთება, რა შედეგებს მოუტანს ეს მოსახლეობას. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობაზე, ის არჩევნები, რომელიც ამჟამად გვაქვს, ის თავდაცვის მექანიზმები, რაც შეუძლია რომ გამოიყენოს ნებისმიერ მოქალაქეს იმისთვის, რომ მედიის უარყოფითი გავლენისგან ნებისმიერი მხრიდან, გინდა ოპოზიციური მედია იყოს და გინდა პოზიციური მედია, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მაქსიმალურად თავი უნდა დაიცვას და მიიღოს მაქსიმალურად ის გადაწყვეტილება, რომელიც კოლექტიური ინტერესისთვის, საქართველოსთვის, როგორც მთლიანობისთვის იქნება კარგი და აუცილებელი. აქედან გამომდინარე, მოუწოდებდი ემოციების დამშვიდებისკენ მაქსიმალურად მოსახლეობას და არაყოლისკენ ამ ხელოვნური პიარების, იმიტომ რომ ამ ხელოვნურ პიარებს, მათ შორის კესოსთან დაკავშირებულ პიარს, რაც არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩემთვის, იმიტომ რომ პიროვნების ტრაგედიასაც კი, როდესაც ასე იყენებს მედია, ჩემთვის არის ძალიან დიდი სიმახინჯე დღევანდელი მედიის. ამ მსგავს პიარებს აქვთ ფეთქებადი სახე, უცებ აფეთქდება და მერე მალევე იწვება. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა მივცეთ ამ განცხადებებს, ამ პიარს, ამ ზეწოლას იმის საშუალება, რომ ჩვენ
უმნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებაზე მოახდინოს რაიმე გავლენა. ამიტომ საბოლოო ჯამში მაინც ვინ უწევს ანგარიშს, ვინ არ უწევს ანგარიშს, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, გადაწყვეტილება საბოლოო არის საქართველოს მოსახლეობაზე. ეს გადაწყვეტილება იმედი მაქვს, რომ სწორი იქნება და ეს იმედი მაქვს იმიტომ, რომ საბოლოო ჯამში ქართულ მოსახლეობა მაჩვენა ის, რომ ყველაზე მძიმე სიტუაციებშიც კი ახერხებდა როგორღაც მობილიზებას იმისთვის, რომ თავისთვის დამღუპველი შედეგი არ მიიღო და მე მგონია, რომ ამჟამადაც მსგავსი გადაწყვეტილების წინაშე ვართ, როგორც ერი და ეს არჩევნები და არჩევნების შემდგომი პერიოდი დაგვანახებს იმას, მივიღეთ თუ არა სწორი გადაწყვეტილება არჩევნებზე. როგორ წარმოგიდგენია, მარიამ, როცა კეთდება განცხადება, იგივე ლუკაშენკოსთან შედარება, პირდაპირი მოწოდებები, რომ ჩვენ ამ ისე ვთქვათ, არჩევნებს არ მიცმა ლეგიტიმაცია, თუ კი არჩევნები გაყალბდა, მაგრამ უკვე დაიწყო საუბრები იმაზე, რომ მაგალითად იგივე ემიგრაციის ნაწილში სიებია გადამალული, რომ ემზადება ხელისუფლება არჩევნების გასაყალბებლად, რომ ღებულობს რაღაც კანონს პიარისთვის, იგივე უმცირესობას დემის კონკრეტული კანონით, გამჭვირვალების შესახებ კანონი ეს არის არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ მიმართული და ამიტომ მაგალითად იგივე დასავლეთი ამ შემთხვევაში შეერთებული შტატები და მე ვგულისხმობა პრეზიდენტის ბაიდენის ადმინისტრაციის განცხადებას, რომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ ქართულ არასამთავრობო სექტორს, რომელსაც ხელისუფლება დღეს ებრძვის, მედიას, რომელსაც უპირისპირდება ხელისუფლება, რეგიონალურ მედიას, ანუ თანხებზე და დახმარებებზე საუბრობს დასავლეთი. ამ პოზიციაში თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ბოდიში, როგორ წარმოგიდგენიათ უნებლად ამ პროცესიდან ისე გამოსვლა, რომ მიუხედავად ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც თქვენ ბრძანეთ აქ, რომ უამრავი კითხვები აქვს, ძალიან ბევრი კითხვები აქვს ქართულ ოცნებასთან და ძალიან ბევრი თემა არის, რატომაც არ უჭერდნენ მხარს ქართულ ოცნებას, მაგრამ ამ პროცესებმა, ამ გარიჩარევამ, ამ განცხადებამ, იმან რომ დაინახა ამ ადამიანებმა, რომ დღეს დასავლეთი ცდილობს რეჟიმის გაცოცხლებას, რეჟიმი, რომელმაც უმძიმესი დანაშაული ჩაიდინა ამ ქვეყანაში 9 წლის განმავლობაში, მისი ხელახლა მობრუნება ხელისუფლებაში, მხოლოდ იმიტომ, რომ ამას შემდეგ მოყვეს ის პროცესები, რომ ნაციონალური მოძრაობა, რომლის მოყვანა ისევ ხელისუფლებაში სურს დასავლეთ, მიიღოს ის გადაწყვეტილებები, რასაც მუდმივად ღებულობდა და ნაციონალური მოძრაობა, და ამ შემთხვევაში აქ საუბარია მეორე ფრონტის გახსნაზე, ანუ საქართველოს ომში ჩართვაზე. არა მხოლოდ საქართველოს, სამიზნე არის რეალურად, ჩვენ ვიცით, სამხრეთ კავკასია და საქართველო განსაკუთრებით. და რატომაც საქართველო, ამაზეც არაერთხელ ყოფილა ამ ეთერში საუბარი. ეს არის ერთადერთი, ეს არის გზა მნიშვნელოვანი იგივე და ესე ვთქვათ, დასავლეთისთვის, იმისათვის, რომ ჩაშალოს ძალიან ბევრი პროექტები, მათ შორის ბრიქსის პროექტი საქართველოს გამოყენებით. როგორ ფიქრობთ, მარიამ, თქვენ, რამდენად შეძლებს ქვეყანა ამ პროცესიდან უვნებლად გამოსვლას? ის ადამიანებიც, რომლებიც ამბობენ, რომ კითხვის ნიშნები აქვთ, დღეს გამოდიან და ამბობენ, რომ ისინი მხარს უჭერენ ქართულ უცნებას. რატომ? იმიტომ, რომ მათ არც სურთ, არც ომში ქვეყნის ჩართვა ცხადია და არ სურთ ამ ქვეყანაში ისევ ნაციონალური მოძრაობის შემოსვლა. არ სურთ ნახონ, მაგალითად, ტელეეთერში ხელისუფლების სახედ, როგორც გოკა გაბაშვილი, როგორც გივი თარგამაძე, რომელიც ამბობდა, რომ თავზე ხელს აიღებს, თუ საჭირო გახდება, თავზე ხელს ავიღებს და მიიღებს ყველანაირ გადაწყვეტილებას. ანუ დაანონსეს მათ ეს ძალადობა, რევოლუცია, რომელსაც ასევე დასავლეთი ამბობს, რომ უჭერს მხარს. ფერადი რევოლუცია. გაუძლებს კი ამას საქართველოს, როგორ ფიქრობთ თქვენ? კი ბატონო, გაუძლებს თუ არ გაუძლებს, დამოკიდებული არის რამდენიმე ფაქტორზე. ანუ ყოველას აქვს თავისი წილი პასუხისმგებლობა, ხო? მხარეებს დავწყოთ. ესე იგი, არის ოპოზიციის მხარე და დასავლეთის მხარე, რომელსაც ექნება მცდელობა რევოლუციური სცენარის მოწყობისა. არსებობს პოზიციური მხარე, რომელსაც ექნება მცდელობა, რომ რევოლუციური სცენარი არ მოხდეს და შესაბამისად მან ამჟამად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმ საკითხზე, რომ არჩევნები ჩატარდეს იმ წესების დაცვით, რომელი წესების დაცვითაც უნდა ჩატარდეს წესით, და მოსახლეობის პასუხისმგებლობა. მოსახლეობის პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი იმისა, რომ რევოლუციურ სცენარს არ ქონდეს ადგილი. იქიდან გამომდინარე, რომ თუ კი მოსახლეობა აფექტურ მდგომარეობაში არ ჩავარდება იმ პიარიდან გამომდინარე, რომელსაც დააფინანსებს დასავლეთი, ამ შემთხვევაში რევოლუციურ სცენარს ადგილი არ ექნება.
ამიტომ ამ შემთხვევაში უნდა დავივიწყოთ ის ტენდენცია, რა ტენდენციაც გვაქვს ხოლმე, რომ ყოველთვის ვიღაც მხარეებისკენ უშვებთ ხელს და ყველამ გავაანალიზოთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა. ჩვენ დღეს როგორც მოქალაქეებს გვაქვს უდიდესი პასუხისმგებლობა ჩვენ მხრებზე და ჩვენზეა დამოკიდებული რევოლუციურ სცენარს ექნება თუ არა ადგილი, როგორ არ გამოვიცხავ ნამდვილად გადაცდენებს არჩევნების დროს. ყოველთვის არის ხოლმე გადაცდენები არჩევნების დროს. უბრალოდ მეთოდები, რომლის მეშვეობითაც უნდა მოხდეს მისი დადგენა და შეცვლა და ასე შემდეგ, არის გაწერილი მეთოდები. აქედან გამომდინარე, ყველაფერი უნდა მოხდეს წესის, მაქსიმალური წესის დაცვით, როგორც ოპოზიციის მხრიდან, ისე პოზიციის მხრიდან და ისე მოსახლეობის მხრიდან. ოპოზიციის იმედი ამ შემთხვევაში არ გვაქვს, აქედან გამომდინარე გვაქვს ქართული ოცნების იმედი, რომელსაც ეკისრება ამ შემთხვევაში არჩევნების ჩატარება და მოსახლეობის იმედი, ხომ? ქართულმა ოცნებამ მაქსიმალური წესების დაცვით უნდა შეძლოს არჩევნების ჩატარება იმისთვის, რომ არ იყოს საბაბი რევოლუციური სცენარისთვის და ქართულმა მოსახლეობა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე იმისა, რომ აფექტური მდგომარეობიდან გამომდინარე არ მიიღებს გარკვეულ გადაწყვეტილებებს, რომელსაც ექნება ქვეყნისთვის დამღუპველი შედეგი. Да, ауцилебели არის. Да, მოქმედოს კანონის შესაბამისად იმისათვის, რომ არ მოხდეს ამ ქვეყანაში რევოლუციური ძიძბროს. Ауцилебо, ამიტომ ჯამში ყველაფერი არა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი იმისა, თუ როგორ განვითარდება საქართველოს მოვლენები, არის მოსახლეობის ხელში. მიუხედავად იმისა, რა სამობს დასავლეთი, აღმოსავლეთი და ასე შემდეგ, დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობს და ალბათ თუ კარგად მოსახლეობა წყვეტს იმას, როგორი ბედი ექნება ხვალ. რამდენად ვიაზრებთ ამას? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ გააზრებას, რომ მე შემიძლია აი ამ ყველაფრის გაკეთება და მე ვიღებ გადაწყვეტილებას, მოყვება უკვე პასუხისმგებლობის განცდა, რომ მე რომ მივიღებ დღეს ამ გადაწყვეტილებას, ხვალე მე შეიძლება ან გადავრჩი, ან არ გადავრჩი, ან უკეთ ვიცხოვრო, ანუ არასად ვიცხოვრო. ამ შემთხვევაში თითოეულ მოქალაქის ვალი არის იფიქროს იმ წილ პასუხისმგებლობაზე, რომელიც აქვს თვითონ როგორც მოქალაქეს. კი ბოტონო, და ძალიან საინტერესო, მაგრამ ბოლოს თუ შემოვინახე ეს კითხვა, ერთად დავიწყეთ საუბარი. როგორი მასპინძელი გამოდგა ამერიკის შეერთებული შტატები? როგორც მასპინძელი როგორ შეაფასებით? ჩვენ ზოგადად ქართველებს ძალიან სხვანაირი წარმოდგენა გვაქვს ხოლმე მასპინძლობის შესახებ და მანდიდან გამომდინარე მე მომწონს ჩვენი მასპინძლობის წესი. აღფრთოვანებული ვიყავ ყოველთვის და ვამაყობდი იმ წესით, რომელიც გვაქვს ქართველებს, მაგრამ დასავლეთს რომ მსგავსი მასპინძლობის წესები არ აქვს. ეს კარგად იცის თვითონ დასავლეთმაც და სხვათა შორის ყოფილა შემთხვევები, როდესაც ამაზე ძალიან ბევრ უცხოელს, რომელიც დასავლეთში არის ჩასული, გავსვამს ხაზი. მათ შორის ერთ-ერთი მაგალითი იყო ასეთი, რომ მშობლებთან სტუმრად მისასვლელად გიწევს წინასწარ ჩაეწერო, ასე რომ ვთქვათ. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, დიდი მულუდინები არც მქონია დასავლეთის მასპინძლობის შესახებ, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების. ბუნებრივია ამას ისევე როგორც ქართული ოცნების მხრიდან კანონის შემოღებას ჰქონდა ძალიან სხვანაირი როლი. ქართული ოცნების მხრიდან იმ ორი კანონის ინიცირებას, რომელიც იყო ასე რომ ვთქვათ, იმასთან აქვე არასამთავრობო ორგანიზაციებთან და უმცირესობებთან დაკავშირებული ჰქონდა განცხადების სახე უფრო მეტად თავისი დამოკიდებულების დასავლეთის მიმართ. ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ შემთხვევაში ამ მასპინძლური ჟესტიდან გამომდინარე, რომელსაც ჰქონდა ადგილი, ჰქონდა ინიციატივა, რომ ჩვენთვის გაეცა პასუხი, პასუხის პასუხი იყო, ასე ვთქვათ. ძალიან ცუდი პასუხი იყო, ძალიან ცუდი ჟესტი იყო და ძალიან ბევრი წერს სხვათა შორის სოციალურ ქსელში, რომ ასეთი ამერიკა აღარავის არ მოსწონს და რეალური ამერიკა აღარ არსებობს. დღეს არის აბსოლუტურად სხვა ამერიკა, რომელიც განსხვავდება ამ ტრადიციული ამერიკისგან. იმიტომ რომ ყველა ქვეყანა არის მაქსიმალურად ადაპტური. ამიტომაც არის რომ გვაქვს ჩემი აზრით როგორც ერთს და როგორც ქვეყანას არასწორი დამოკიდებულება საგარეო პოლიტიკის და ზოგადად გლობალური პოლიტიკის მიმართ. რა თქმა უნდა სხვა ამერიკა არის, იმიტომ რომ არის ადაპტური ამერიკა, რომელიც იცვლება იმის მიხედვით, რომელი გამოწვევები და როგორი გამოწვევები არის მის გარშემო. ისევე როგორც დასავლეთი მუდმივად იცვლება იმ გამოწვევების საპასუხოდ, რომელიც არის მის გარშემო. არც ამერიკასთან დაპირისპირებაზე უთქვამს უარი ევროპას ბოლო პერიოდში, იქიდან გამომდინარე, რომ მისთვის აღარ იყო ამერიკის პოლიტიკა მისაღები და სასარგებლო და ჩვენ სანამ არ ვისწავლით ამას, იქამდე გვექნება ყოველთვის ესეთი იმედგაცრუებები იმასთან დაკავშირებით, რომ ის ის აღარ არის, როგორიც იყო. სწორია, რომ აღარ არის და ჩვენც აღარ უნდა ვიყოთ ის, რაც ვიყავით გუშინ და გუშინწ. კი ბატონო, და ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ჩვენი პოლიტიკა, ის რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი და არა ის, რაც ამდენ მნიშვნელოვანია ეს პოლიტიკა დასავლეთისთვის, ან თუნდაც შეერთებული შტატებისთვის. ქართ სახელმწიფო იმისთვის არსებობს, რომ სახელმწიფო უნდა
შეასრულოს და აწეროს ის პროცესები, რომელიც მისი სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ძალიან, როგორ თქვა, სწორიც, პოლიტიკურად სწორი ხელისუფლება, რომელიც ზრუნავს საკუთარ სახელმწიფოზე, ის ყოველთვის გამოდის საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესიდან გამომდინარე. ეს არის სწორი პოლიტიკა. ამისთვის დავიქირავეთ ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლება, რომ მან მშვიდობიანად აწარმოოს ამ ქვეყანაში სახელმწიფო პოლიტიკა, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები, ჩვენ არ ქონდეს იმის შიში. ძალიან ბევრი აფხაზი სხვათაშორის იმას ამბობს, რომ აი ეს პერიოდი, განსაკუთრებით ბოლო 12 წელია, მათ არ აქვს იმის შიში და მოლოდინი, რომ შეიძლება საქართველოს განახლოს საომარი მოქმედება. ეს ჩემთვის, როგორც დემოკრატისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, გზავნილია. მით უმეტეს, დღეს 27 სექტემბერია, 32 წელი გავიდა აფხაზეთის კონფლიქტიც არ მინდა ამას უწოდო, იმ ტრაგედიიდან, რაც 1993 წელს, 12 წელს დაიწყო. სოხუმი დაიცა დღეს და მაქსიმედი, განსაკუთრებით ახლა როდესაც ვისმენ განცხადებებს, თითქოს რაღაც ესე ვთქვათ, მოძრაობები იწყება აფხაზეთთან მიმართებაში, ვარ ძალიან ბედნიერი და სულ ესეთი წარმოდგენა მაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენ დაუბრუნდებით. ძალიან არ მიყვარს 27 სექტემბერი, ძალიან მე ტრაგედიასთან არის ჩვენ ასოცირებული ეს დღე. ძალიან ბევრი რამ დავკარგე აფხაზეთში და სულ ამბობ ხოლმე, რომ 13 წელს ვიყავი, როდესაც ჩავიდა ჩემი მზე და ის მზე ჯერ არ ამოსულა ჩემთვის და იმედი მაქვს, რომ სწორი პოლიტიკით ჩემი მზეც მალე ამოვა და მეც მალე დაუბრუნდები ჩემს ქალაქში, ჩემი სიყვარულის ქალაქში, რომელსაც ჰქვია სოხუმი. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მარიამის დედაც დევნილია აფხაზეთიდან და ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ მარიამის გამოყვება ჩვენ აფხაზეთში, ჩვენ სიყვარულის ქალაქში, სოხუმში აუცილებლად დაუბრუნდებით. მე ამის იმედი მაქვს. თქვენ თუ გაქვთ მარიამ ამის წმენა და იმედი, რომ ხელისუფლების პოლიტიკა სწორედ იმაზეა მიმართული, რომ ეს კონფლიქტი უნდა დარეგულირდეს მშვიდობიანი გზით და შერიგებას არ უდგას წინ არაფერი. მე ვიცი, რომ არის საშუალებები იმისთვის, რომ ეს მიზანი იყოს მიღწეული, თუ კი სწორი პოლიტიკა გატარდება. კი ბატონო, სწორი პოლიტიკა გატარდება და რა თქმა უნდა, ეს სწორი პოლიტიკა აუცილებლად უნდა გაატაროს ხელისუფლებამ, რომელიც 12 წელია სწორედ კონფლიქტთან მიმართებაში ატარებს სწორ პოლიტიკას და იმედია, რომ დაგვირგვინდება ძალიან მალე დაუბრუნებით. მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ძალიან მალე დაუბრუნდებით ჩემს ქალაქში. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის მიმოხილვის სტუმ გადაცემის სტუმარი იყო მოწვეული ლექტორი, კომპანია DMS-ის დამფუძნებელი მარიამ მაისურაძე. მე კი ორ შაბათამდე გვემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გვეყურეთ, მშვიდობიან შაბათ კვირას გისურვებთ. ნახვამდის.